კვლავ დაიწყო თქმა ამბისა, მან რა ხანი მოეტირა, დღესა ერთსა მე და მეფე მოვიდოდი გვენადირა, მიბრძანა თუ ქალი ვნახოთ ხელი ხელსა დამიჭირა, მის ჟამის ამხსენებელი მე სულდგმული არ გიკვირა? მეფემა ნახმა დურაჩთა მითხრა მიტანად ქალისა, გამოუხვენ და წავედით ჩემად სადებლად და ალისა, მაშინ დავიწყე გარდახდა მე საწუთროსა ვალისა, ალმასისა ხამს ლახვარი ლახვრად გულისა სალისა. ბაღჩა ვნახე უტურფესი ყოვლისავე სალხინოსა, ფრინველთაგან ხმა ისმოდა უამესი სირინოსა, მარავლად ისხა სარაჯები ვარდის წყლისა აბანოსა, კარსა ზედა მოფარვდა ფარდაგები ოქსინოსა. ვიცოდი წადდა არ ვისგან ნახვა მის მზისა დარისა, მე გარე ვდეგ და მეფემან შევლო ფარდაგი კარვისა, ვერას ხედევდი ოდენ ხმა მესმოდა საუბარისა, ასმათს უბრძანა გამოხმა დურაჩთა მირ ბარისა. ასმათ ფარდაგსა აზიდნენ გარე ვდეგ მოფარ დაგულსა, ქალსა შევხედენ ლახვარი მეცა ცნობასა დაგულსა, მოვიდა მისცნე დურაჯნი მთხოვა ცეცხლთა დაგულსა, ვამე მასაქად სახლსა დაუწვავ ნიადაგულსა. ად წახდეს იგი ნათენლი მზისაცა მოწუნარენი, მისი ვერ გასძლო ხსენება და სულთქნა მწარენი, ყმა და ასმათი ტიროდეს ხმას სცემდეს იგი არენი, ჭმუნვი თქვეს მკლავნი ცუდ ქლნან ვა გმირთა მემუქარენი. ასმათმა წყალი დაასხა ცნობად მოვიდა ტარია, დიდხანი ვერ ათქვა სევდამან გული შეუპყრა დარია, დაჯდა მწარე სულ თვითქნა ცრემლი მიწასა გარია, თქვა ჩემგან მისი ხსენება ვამე რა დიდი ზარია, მიმდომნი საწუთროსანი მისთა ნივთთაგან რჩებიან, იშვებენ მაგრა უმუხტოდ ბოლოდ ვერ მოურჩებიან, ვაქებო ჭკუასა ბრძენთასა რომელნი ეურჩებიან, ისმენდი ჩემთა ამბავთა თუ სულნი შეღამ რჩებიან, დურაჯნი მივსცენ გავიღე სხვა ვერა გზაღა თავისა, დავეცი დავბნდი წამიხდა ძალი მხართა და მკლავისა, რასულად მოვეშვე მესმა ხმა ტირილისა დავისა, გარე მომტყმუდეს ჯალაბნი ვითა ჩამსხდომნი ნავისა, შიგან მწევ დიდთა დარბაზთა ტუფითა საქებ ელითა, ზედ დამტიროდეს მეფენი ცრემლითა უშრობ ელითა, პირსა აიხოკდეს ხელთა ღაწვისა გამპობ ელითა, მუყრნი მოასხნეს ენთა თქვეს გამა ბეზებ ელითა. მერამ ნახა თვალახმლი მეფე ყელსა მომეხვია, ცრემლით მითხრა შვილო შვილო ცოცხალ ხარ ღა სიტყვა თქვია, მე პასუხი ვერა გავეც ვითა შმაგი შევკვთიდია, კვლავ დავეცი დაბნედილი გულსა სისხლი გარდმეთხია.